შიდა ქართლის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი, მოვალეობის შემსრულებელი ქალბატონი ეკა ქორჩაშვილი. საზოგადოებრივი ჯანდაცვის წარმომადგენლებმა მოვით ათბირეთ და თათბირზე გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვეტარებინა ასეთი ჰუმანიტარული მისია. მოგეხსენებათ, რომ ცხინვალიდან დევნილი ბავშვები განთავსებულები არიან საქართველოს ტერიტორიის სხვადასხვა რეგიონის სხვადასხვა ტერიტორიაზე და ჩვენ გადავწყვიტეთ ჩავიტანოთ ვაქცინები. ვაქცინები გამოყოფილი იქნა გაეროს მიერ, იუნისეფის მიერ და დაავადებათა კონტროლის ცენტრიდან იქნა ეს ვაქცინები მოპოვებული და ჩვენ ეს ვაქცინები მიგვაქვს უშუალოდ დანიშნულების ადგილზე. კონკრეტულად ისი ვაქცინა? ეს არის რასტროპოვიჩის წითელა წითურა ყბაყურას ვაქცინა, რომელიც ძალიან ისეთი ფუფუნებას წარმოადგენს დღესდღეობით. სხვათა შორის ეს ვაქცინა შემდეგ გათვალისწინებულია, რომ მთლიანად გორისა და გორის რეგიონში მთლიანად მოიცავს მთელ რეგიონს და ჩატარდება მიეწოდება ყველა სამედიცინო დაწესებულებას და მოხდება იმუნიზაცია მთელი ბავშვების. ეხლა ამჟამად მივდივართ სურამში, სადაც განთავსებული არიან ცხინვალიდან დევნილი ბავშვები. მოხდება ამ ბავშვების ვაქცინაცია. ძალიან მინდოდა სურამში არის 216 ბავშვი, ასწავლება ის არ დარჩებოდა 23 ბავშვი ასწავლებელი. დამონაკებულით კიდევ 220 გამიგზავნა. 216 ბავშვია. ზოგი ინსპექტირებასაც ვწედებს პროგრამები ფინანსდება ჩვენგან და არის შიდსის პროფილაქტიკა, ასეთი პროგრამა.